საიდან იღებენ და რაში ხარჯავენ პოლიტიკური პარტიები ფულს? დღეს სახელმწიფო აუდიტმა პირველი ფინანსური ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტში მითითებულია, რომ ელ პარტიას რათან ხალხს მიღებული 2011 წლის ბოლოდან 2012 წლის ივნისის ბოლომდე. ანუ მას შემდეგ, რაც კანონი პოლიტიკური პარტიების დაფინანსების შესახებ შეიცვალა. ამ ანგარიშის მიხედვით 10 თვეში პარტიებმა ჯამში 33.542.000 ლარი მიიღეს. ამას ემატება სახელმწიფო დაფინანსებას. სახელმწიფო აუდიტის მიერ გამოქვეყნებულ ფინანსურ ანგარიშს ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია გააცნო, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. იმედა, უფრო კონკრეტულად რა წერია ამ დოკუმენტში და გამოვლინდა თუ არა დაფინანსების პერიოდში რაიმე გადაცდომა ან დარღვევა? თანდა მას შემდეგ, რაც პარტიების დაფინანსების შესახებ კანონში ცვლილებები შევიდა, აუდიტის სამსახურმა პირველი დასკვნა გამოაქვეყნა პოლიტიკურ ფინანსებთან დაკავშირებით. აქ არის აბსოლუტურად ყველა პარტია შესული, რომელიც დღეს ქვეყანაში მოქმედებს. ანგარიში მოიცავს 2011 წლის 1 ნოემბრიდან 2012 წლის 25 ივნისის ჩათვლით პერიოდს. ანგარიში მოცემულია დეტალური ანალიზი პარტიების შემოსავლების წყაროების დაფინანსების შესახებ, გამიჯნულია კანონიერი და არაკანონიერი შემოსავლები პარტიისათვის. ჩვენ შეგვიძლია ეს გრაფიკა ნახოთ. პოლიტიკური დაფინანსების წყაროები კანონიერი შემოსავლები შეადგენს შემოწირულებების სახით 33.500.000 ლარზე ოდნავმეც. სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი ხანხები არის ყველა პარტიაზე საუბარი 4.500.000 ლარზე ოდნავმეც და სხვა შემოსავლებია 1.500.000 ლარზე ოდნავმეც. პოლიტიკური პარტიების კანონიერი შემოსავლები კოალიციას 26.184.820 ლარი, რაც შეეხება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას 9.580.594 ლარი. მესამე ადგილზეა მითითებული ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა 862.535 ლარი. აქვე ჩამოთვლილია სხვა დანარჩენი პარტიებიც. შემიძლია ასევე წარმოვიდგინოთ შემოწირულობები ფიზიკური პირებისაგან. კოალიციას ყველაზე მეტი ფიზიკური პირი შემოწირველი ყავს ამ ინფორმაციით, რომელსაც ავრცელებს აუდიტის სამსახური, 19.724.202 ლარი. რაც შეეხება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას 7.871.625 ლარი და მესამე ადგილზე მითითებულია პარტია განახლებული საქართველოსათვის 570.142 ლარი. საბიუჯეტო დაფინანსებაში პირველად იზეა ნაციონალური მოძრაობა. ბიუჯეტი და ნაციონალური მოძრაობა იღებს 1.495.514 ლარს. კოალიციას მიღებული აქვს 964.920 ლარი, ხოლო ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას 67.000 ლარზე ოდნავ მეტი. აქვეა მითითებული უკანონო შემოწირულობები 58 ფიზიკური პირი, 4 იურიდიული პირი. 18.393.624 ლარი. დღეს კონტროლის პალატაში, აუდიტის სამსახურში, რომელიც ყოფილი კონტროლის პალატა, ანგარიშის შესახებ დასკვნას გააკეთეს. აღნიშნულ პერიოდში შეინიშნება და ზოგადად აღნიშნულ პერიოდში ქართულ პოლიტიკაში განხორციელდა განსაკუთრებით დიდი მოცულობით ფულადი ნაკადების შემოდინება უკანონო გზებით, კერძოდ უკანონო შემოწირულობების სახით. ხოლო ეს დაფინანსება და ეს ფულადი სახსრების ეს შემოდინება განხორციელდა კონკრეტულად რამდენიმე პოლიტიკური გაერთიანების სასარგებლოდ. ბუნებრივია, რომ პოლიტიკაში გაწეული ხარჯები იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც ისინი ხორციელდებიან, ისინი განხორციელდა უკანონო შემოწირულობებიდან, ასევე წარმოადგენს უკანონო ხარჯებს. ის იყო იმედა დარსალია, რომელიც სახელმწიფო აუდიტის მიერ გამოქვეყნებულ ფინანსურ ანგარიშზე საუბრობდა.